Agamom shvidobisa, es aris gadatsema mkholot Lelastan, gadatsemis generaluri sponsori gakhvavt Aversi da aseve chemi gadatsemis masvindzeli Sastomro Kheti. Ulamazesi nomrebit da rats qolaze mnishnolovania dges chemma masvindzelma, chems arachorigrevs stomrebs gauketa zalyan karki sachukari. Mati sorvilis mihedvit, rodesat romel dresats iseni airchven. Ma tehnebat sașoaleba, ერთი ძალიან სასიამოვნო დღე და ხამე გაატარონ ძალიან კომფორტულ ნომრებში. Და დიდი მადლობა ამისთვის ჩემ სპონსორს. Მოკლედ ნებისმიერი კითხვა მანქანასთან დაკავშირებით. Ეს იქნება სიჩქარე, რისკი, უსაფრთხოება, ძრავაც კი. Ნებისმიერ თემაზე პასუხი აქვს მეულუდ მელაძეს. Google-ი კი არ პასუხობს, ანუ უკვე მეულუდ მელაძე პასუხობს და დღეს იგი ჩემი გადაცემის სტუმარია თავის არაჩვეულებრივ მეუღლესთან ერთად, ასევე ძალიან პროფესიონალ მარკეტინგის მენეჯერთან სალომე გველესიანთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მოგზადით ჩემთან გადაცემაში. Ჩემმა მეგობარმა, მკითხა, რომ იცის რო წყვილებზე გადაცემა წყვილთა რბოლაზე ხო არ გონიაო? Და სხვათა შორის, ეხლა მე მინდა ჩემს ესე იგი მაყურებლებს ესე ვთქვა შევახედო. Რამდენად ესე ვთქვათ რისკიანები და ესეთი პროფესიონალი მრბოლელები ხართ პირად ცხოვრებაშიც და თქვენს პირად ურთიერთობებშიც, ასე რომ მოდით დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა და სალომე. დიახ. გრძნობთ თუ არა თავს უსაფრთხოდ, როდესაც მეულუდი ზის საჭესთან? 100%-ით. Თუ რამე კიდე შესაძლებლობა არსებობს 100-ზე მეტით, ეგეც ალბათ. გამომდინარე იქიდან, რომ ქალაქის და რაღაც ყოფით გადაადგილებისას საერთოდ არ ახასიათებს სიჩქარის უდნავი გადაჭარბებაც კი და პირიქით. Და რაღაცა მის თავიდანვე რაღაც ერთმანეთს რომ შევხვდით, ეს არ იყო რაღაცა იმოდი ჩქარავებული, ვინმე თავს, ანუ იმდენად პროფესიონალია, რომ მე ყოველთვის როცა შევხვდი, მაშინ უკვე ძალიან ისე იყო რა სპორტი ცალკე, ქალაქის მოძრაობა ცალკე და მეორე ძალიან ცდილობს, როცა საჭესთან არის, რომ მგზავრმა იგრძნოს თავი კომფორტულად, ანუ მისი საზომი, ასე ვთქვათ, კარგი მძღოლობისაც ეს არის, რამდენად კარგად და აი რას ჩადინება თუ შეგიძლია, მოკლედ ესე იგი. აი რას ნიშნავს კარგი მძღოლი? Მე მესმის, ჩემთვისაც უთქვამთ, რომ აი შენ ისე დაკავს მანქანა, შემიძლია შენთან შვიდად დავიძინო. Მაგრამ აი რა არის განსაზღვრელი კარგი მძღოლის? იცი არ, ეხლა ესე მე ალბათ რომ მეუდისგან რომ არ ვიცოდე მახასიათებლები, ეს ალბათ გამიჭირდება აუხსნა, ანუ შეგრძნების დონეზე. ამიტომაც გეკითხები, რომ გასაგები იყოს შემიმაყურებელს. ხო, სადაც მშვიდად ხარ, მაგრამ სინამდვილეში ეს არის დამოკიდებული იმაზე, რომ არ იყოს მკვეთრი მოძრაობები, არ იყოს მკვეთრი მოხვევა, არ იყოს მკვეთრი დამუხრუჭება, ანუ რაღაცა გზა და გზის შესაბამისი სიჩქარე იმდენად წინასწარ განსაზღვრო, რომ ეს არ იყოს რაღაცა მოულოდნელობის ეფექტი, არ იყოს მგზავრისთვის და რაღაცა ბუნებრივად და ესეთი მშვიდად და რაღაც ესეთი სიჩქარეც ადეკვატ ატური, ანუ არ არის რომ ნელა ძრავა. ძალიან ადეკვატურად ახსენე და ძალიან დიდი მადლობა. კი, ანუ არც ნელა არც სწრაფად. ეს წინადადებას ჩავატევ, რას ნიშნავს კარგი მძღოლი? კარგი მძღოლი არის მძღოლი, რომელსაც ვერ ამჩნევენ, ანუ ვერ ხედავენ. არც ჩქარი ხალხისთვის, არც ნელისთვის არ არის ზედმეტი ნაწილი, ანუ დინამიკას ისე ერგება, რომ შეუმჩნეველია. ეს არის კარგი მძღოლი. გავიგე, გავიგე, გავიგე. კარგი. უსაფრთხოდ გძნობ თუ არა თავს, როდესაც სალომე ზის საჭესთან? იმდენი შრომა მაქვს ჩადებული ამ მიმართულებით. ოჰო, ჰო, ჰო, ესე იგი, იმდენი შრომა მაქვს ჩადებული, თქვენ რო არ იყოთ რაღაც შეიძლება და ასე. ანუ თავიდანვე რომ გავიცანეთ ერთმანეთი, იქიდან მოყოლებული. Პირველი რაზეც დავისკო მუშაობა და მეხვეწა სალომეს საჭესთან ურთიერთობა, ანუ თავიდანვე. ვაუ. ხო, ჩემი მოსწავლე, ასე რომ რა თქმა უნდა, ვენდობ ყველა ჩემს მოსწავლეს, ვენდობ მინდა გითხრათ აბსოლუტურად. ხო, ეთქობა, ეს იცი რა არის, აი ესეთი მოვლითი გზით, ანუ ჯერ კარგად ტარება ასწავლე და მერე ეთქობა კარგად თანაცხოვრებისთვისაც მოხდეს. ძიბა, ძიბა, ძიბა. თუმცა რა არის, ცეთრო არ მაინც დღემდე მაინც რაღაცა
corectirebebi aqs, imitor ro ragatsa me vfikrob ro ukve chems mi mzgholobis mimart motkhovna ragatsa tamas aceulia imdenat ro ukve isat ragatsa elementebis shesrulebas mtkhovs romelis ert arts chirdeba da su magatsa vitsakhs ro moeshvia masstavleblobas da ijegi ubralot agar minda vitsira avtobusit mivdiva kho dai ragatsa momentshi agar iqimebi arizabebodi rodesats gvertshi tavidan ki upro ei როგორც როცა გასწავლიან ხო ის სულ თავიდან რაღაც ავტოსკოლაში სწავლობის ან საერთოდ მართლმოწმობა ესე ავირე მე რაღაც აი მამაჩები როგორც ყველა ეგზა გავიარე მართვის მოწმობამდე ასე ვთქვათ და რა თქმა უნდა თავიდან ვიღაცა რო გიზის ვინც შეიძლება იცი რომ რაღაცა სპეციალურად იმისთვის გიზის რო რაღაც შენიშნები მოგცეს და გაკონტროლოს შენი გადაადგილება უფრო მეტ შეცდომას უშვებ ხო და ეგ თოთა შე საინტერესო ეგ თეზისი რო უთხარი რომ კი შე რომ მიზიხარ მეთქი სულ მაშინ ვაკეთებ რაღაც სისულელეებს თქო და ეგო მარტო რო ხარ არავინ არ გეუბნება თორე მაშინაც აკეთებს სისულელეებს დავითო არ ვიცი მე შეიძლება არ ყავს მე შეიძლება მე მგონი არ მარტო გადასარევად ვატარე მაგრამ კი ვაი კარგი ხა დავიწყო თავიდან სად გაიცანი და სად ჩაგიქროლა მელოდი აა მე შევხვდით ერთმანეთს პროფესიულად მე ჟურნალში მუშაობდი და როგორც ჟურნალისტი მივედი სან და რაღაც ავტომობილურ რჩევებთან დაკავშირებით რუბრიკას ვაკეთებდით ჟურნალში. შენი ფეხით მეხვედი. ჩემი ფეხით მივედი პატარა რაღაცნაირი დიდია. ხო. საკითხი არის მადნიშნულოვანი. ხო, ხო, რედაქტორმა იკითხა რომ ანუ ეს ამ რუბრიკას ვიწყებთო და ვის შეუძლია რომ გააკეთოსო და ნუ რაღაც აი ვის ესმისო ავტომობილები თორე ხარ როგორც გახსოვთ 17-18 წელს წინ ხდებოდა სამბავი რედაქციებში თუ გოგოები მუშაობდით ჟურნალისტად და ვინმეს გესმითო ხა ავტომობილი ოდნავის адекватурато და მეთქი რა მგონი კი მეთქი აბა მაშინ პროტექტორი რა არისო მითხარიო და ზუსტად ახალი გავლილი მქონდა ეს ავტოსკოლა და პროტო რა ის არის მეთქი ჩაჭრილი რაც არის საბურავეზე ჩაჭრილები ეგ არის პროტექტორი უფ შე გადასარევას გძონია და გამიშვა და მგონი პროტექტორი სწორედ შეგვაფედრა ერთმანეთს და მე რაღაცა ჩემს ხოლმეში მანქანის garaში აფე არ ხდება ანუ ჩემი ცოლის თავის ფეხით მოვიდა პროტექტორი ეს ყველაფერი მაინც მანქანასთან ასოცირდება ყველაფერი. კარგი, მაგრამ ეხლა მე მაინტერესებს მე ვუცმინდა ვკითხო, აი პირველი შეხვედრა, განცდა, ემოცია, როდესაც დაინახე სალონე. თავდამოლოდ მახსოვს ხო ეგ მომენტი, იმიტომ რომ მაშინ ესეთი იყო ეს ფედერაციას ერთ ადგილას შეყუჟული ბიჭების შეკრება იყო, ასე ვთქვათ, ასო ხო, ანუ სპორტსმენების ბირჟა, მოდი ხო, ესე დავარქმევდა, ნებისმიერი გამოჩნდებოდა, ნებისმიერი გოგო იქ აღმოჩნდებოდა, უკვე ესეთი იყო, ინტერესის სფერო იყო, ყველასე ვინ არის რა და როგორ არის. და ანუ სალონს რომ მოვიდა, ესე მოვიდა. ეს მე ვარ ეს აი დავრეკე ეს რაღაც კითხვა და ამ მიწეს უკვე რა თქმა უნდა ეს გადიწიკით მეთქი. ჩემთან არის. ჩემთან მოდის ჩემი გოგო. Ну, რა თქმა უნდა, ეგრევე შევისწავლე. ალბათ, ეს მარტივად ვუსებ რა ვინ იყო, როგორ იყო, რა იყო. კითხები მახსოვს თავიდანვე, ანუ ლოგიკური კითხები, მიყვარს ლოგიკური ადამიანები ზოგადად. და კითხები იყო ძალიან ლოგიკური, ანუ საუბრის თემების იყო ლოგიკური. რადგან ლოგიკაზე იყო დაფუძნებული ყველაფერი, ეგრევე იქ ჩახტა ეს სხვა ფაილების რიგში ამ ესე მაქონა დაყოფილი ადამიანები გონებაში და როცა არაფერს არ ვფიქრობ თითქოს იმ კონკრეტულ სიტუაციაზეც ხო ადამიანებზე რაღაც გონებაში რაღაც ფაილები თავისით რაღაცებს აანალიზებს ხოლმე. ესე ერთ მაშინ პარკუჩში მოვაქციე ზალმე ოღონდ ეს ისე იყო რომ ხილული არ ყოფილიყო რა რა თქმა უნდა ას თავის მეთანხმები და კი, იმიტომ რომ მე არა ესე არაფერი არ შემიმჩნევია და ან გვიან აი შენ რა გაიფიქრე სალონა? ან ესე თავიდან ეს კონკრეტული არაფერი არ მქონია ზოგადად რაღაცა ძალიან ისეთი გვიანი თინეიჯერობა თქოს არ წინასწარი განწყობა არ ყოფილა იმის რომ ძალიან პროფესიულად საქმიანად მივედი, გავაკეთეთ ინტერვიუ, მიუხვდით ერთმანეთს ყოველ კვირა უნდა შევხვედროდით.
Telefonul știți, chiar ce am înșiniat mi-și numerele, ați bloc notepși Nașii răgat, oții contactei rog, că să le mai știu, că ua hloiesc, i-am hloiesc în perioadă, i-a da. Mă gled, ar ce am izari, am visti numeri, da, nu, spălăc roti, da, vore, că zic, au, cu irasă, aveți rubrica, mă gândim za debina, da, nu, ne-l, ne-l, am iuhti, ra, im denad. Sfate și aris, răgat, es fluide, vi tu chimie, da, stii, ca stau, da, ce am gănu proțau, da, imita, nu, răgat, a, nu, rogor, stii, as mizganat, hopla, mă gândim, are, mai interesă, da, vini, hopla, actiuri, hort, iertă, vă. Și ure, mai răgat, stii, mi-e gobru, bit, da, uit, stii, italian, mă gândim, aici, mom, hibule, li, o misie, aici, răgat, sa, pan, este tiragat, s-a ridicat, muc, ide, bule, ba, sac, mis, mi, marsa, ai ești ragața stau și să cmeșe piruele, stau și să cmeze să uzumă ce orevul e Damiani, dar ești rog argadiți stan. Oela Perir, da, ni se tiera, s-a interesat, am primul lui Tarobir, s-a surțat, am văzut, sunt magazin cu un rob Tomero, vin mi și mi guardă voda să hlas meu ludi. N-am dros o gorila în mazi să hlas. Uf, că nu ale, jgeri. Ho, am văzut pe o istorie, mă cum să gogoiv. Nu, Adamiani, mi tot să le fi dat în setul casac, m-au dus discoaba, ce în șoris, tertmețe le scoaba. Eu zgamul stil Adamiani, anu, da mu chide bulu vas cu hedaudi. Anu, mă muhroce, te-ar da bitrie. Hello, nuri, hello, nuri, sunt condara, visodi, ro, anu. Tu zaleni rod ga ihse ni mode se se vit cu ira, ne cale să urtetobași. Mere s-a interesat agar khar. Amitom es mecira es mkhilavi ragas eseti eseti barieri ro, ragas gavroli intriga qopeli qo da zalen kargi ekhla es kitkhobi da pasukhebi da bev ragasas gavigeb talbat ertmanetze ra rogor iqo mashin ra. Da, tkonda interesi, interesi konda, ikidan rogorc ki Ruski nahed, oragas, ce-l vreau să-i trăbi, dar nu e ragas, poate mi-e să-i trăbi. Magram nu e ragas, pentru că barieri, ragas, perioade, în condiții în care sunt nebule. Ha, ai ha, ce-l vreau să-i trăbi, ca argim zgoli, o șeam, ce-l vreau să-i trăbi, strategia, condamnam, tactic, mi-idiot. Mevlut, rai, o, te-l trăbi, și irveli cam o țeva. Sirtule, la mine este ce? E bat. Anu. Irueli? Irueli, aveți. Verbitui, ai o este ce? Ați sirtulei. Cum am întors, nu scoreba. Sirtulei, vizgan ședgeba, este ara, este ia de vardit mupenili. Da, nu, ragas, conflicte virase, vise tira. Seriozul conflicte virotcoa, arconia, da, ragas, este ce? Seriozul scuili barieri, se întâmplă în urmă, trebuie să o dau gălăgă bine, arconia, îmi doar, nu, e tira zusta duici, e s-a ristrom, absolut urat, magnetis, oris, hodascop, olusiu, e s-a absolut urat, e greari, e s-a urat, s-a iertat, interesi, cu actele as ar, dar mi-e picrorul pirichitra, nu, e s-a urat, olusia nu ba, htis, pro, e tmea în urmă, zdulu ba, pro, e s-a uicunis, alba, trai, îmi doar, ne bismei raga sa zen, șeguzlo, da șeguzile adresați, logic urat în želova, anu mai am să n-am problema și aici cineva, da? Ne bismei raga sa tu problema aici cineva, în želopt, ro, ra, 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 se spola pe ei, da? Anu, rogor, să o tcui, te-au uitat în logic urat, gani, o scoba, beuri raga sa, mă coba, ma sa, logica, și ea, dar este un chartul, da? Și se va mise, armii dior, raga sa se Or tu camutzoam de tu scorbe un atacul ăsta. Salut, ce tu israi cu pe urile camutzoam? Ad so gaza de he. Mi am sau prope ha concot odai sirtule bi ragat se magram is rat ce tu sa hali cu is rat da ușa tunda migi cu ana. Arat, xot rogor este urtier sau bașe irtmane tis catsno bașe naclavat persa conti de ma da uit cat irtmane tan urtier sau bașe catsno bi rebule condaro ragat sa tanat scorbe bas mereșulis.
შეძენას და რაღაცა ეს ყოველთვის კიბე მე გავი ბავში და იცი რომ ეხა ბავშვს მე რაღაცა თავისი შესაბამისი უძილო ღამეები ერთმანეთის ხოცვა და ასე შემდეგ მოყვება სხვას რომ ვერავის ვერ ერთში და რაღაც ერთმანეთს ერთში მაგრამ აი მაგაზრდას მაგას ნაბობ იმ მაგაში და გვეხმარა ჩვენი ასაკი შეიძლება რაღაცა ვიღაცებს ბავშვობაში წაგდეგ ინტუიცია არ ვეცით ჩვენ შემთხვევაში უკვე ცოდნა და გვეხმარა იმის რომ აი ეხლა ჩხუბობთ, იმიტომ რომ არ ვიცით ვის ვეჩხუბოთ. ანუ ეს ერთმანეთს ვეუბნებოდი. ანუ სახელებს არ ხმებიან ყველა პრობლემას. კი, კი, ვიცოდით რის გამო იყო და არა იმის გამო, რაღაც ერთმანეთი აღარ გვიყვარდა, ან აღარ მოგწონდა, ან რაღაც ნუ ბევრი რაღაც ერთმანეთს არც მოგწონს, რა თქმა უნდა. უბრალოდ ვიცით, რომ სულყოფილები არ ვართ და საკმაოდ ჯიუტები ვართ და ჩვენ ხასიათს კარგად ვიცნობთ ორივე, ჩვენ თავს პირველ რიგში. და ეგ მე გვეხმარება, რომ ერთმანეთის უსწორად დავინახოთ. ეს შემდეგი კითხვაც ესეთი მაქვს, ანუ სამი თვისება და ორი ეს გეკითხებით. რაც ერთმანეთისგან ძალიან განგასხვავებთ. დავიწყო? კი. ერთმანეთისგან პირველი რაც კონფლიქტების დიდი მიზეზია შეიძლება გაგეცინოთ არის პუნქტუალურობა, იმიტომ რომ მართლა სერიოზულად არა პუნქტუალურია ეს სისტრაფესთან დაკავშირებული. ვერაფერს ვერ ზე პუნქტუალური ვარ მე და ანუ ეს პუნქტუალურობა ხა შეიძლება ვიღაცას ბანალურ რაღაც შეკითხოთ, მაგრამ მართლა უდიდესი პრობლემაა ჩვენ ურთიერთობაში, იმიტომ რომ სადღაც მივდივართ, არასდროს ერთად არ მივდივართ, იმიტომ რომ უკვე ამ დროზე მოდისთან ურთიერთობის ამბავში ცოტა მომბეზრდავ და მე ვთქვი რომ მოდი ერთხელ აღარ დაველოდოთ და ქორწილში მივდივართ თუ რაღაცა წვეულებაზე თუ საფეთების ხას მე მივდივართ და ეს როცა მომდა მოდის, იმიტომ რომ მირჩევნია რომ ძალიან ნერვიულობ, მე თვითონ რა ვაგვიანებ და მირჩევნია მე იქ ვიყო და თავს თავზე პასუხი აგოს. ეს არის რაც მართლა იყოფით. აუცნაურია ხა ადამიანი რომელსაც აი ფაქტობრივად აი მათემატიკური სიზუსტი დააწყო ყველაფერი ზუსტად იცის, ესეთი აქვს ნიჟი და ამ თავზე. არა, გამართლება კი არა, შენ ჩვენზე უნდა თქვა რა განგვასწავლოს ხა. მაგასაც ბარი. ხა, რუსთ ხებს აბრალებს ხო ძირითადად. ის შემხვდა ამან დამირეკა და ასე და პუნქტუალურობა ის არის რომ როცა გელოდებიან არ უპასუხებს ზარს და ასე შემდეგ. მეორე განგვასხვავებს ის ხო რომ სხვადასხვანაირად ვერთობით. ეგეც დიდი, აი ყველაფერს მეთახმება. ეგეც დიდი. აბა როგორ ერთობი შე? მე ვერთობი კლასიკურად. როგორ მეგობრებთან ერთად, პარასკევსად მე წასვლა, მოგზაურობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე ვუდი ერთობა საჭესთან. დიდი გაზი, შეჯიბრი, ანუ მისთვის შეჯიბრი და ეს უბრალოდ მის საქმე, ესე ვთქვათ, სპორტი. დიდი პროფესიული ნაწილია და გადატვირთვებს აკეთებს რა, ანუ აი ამ რაც ჩვენ გვჭირდება რაღაც კვირის ბოლოს რესტარტივით იმისთვის რომ რაღაც ახალი სამუშაო დავიწყოთ. ამის რესტარტი ეგ არის, რომ რაღაცა მაღალი სიჩქარით და ადრენალინით და აბეთულოცა აბალანსებს ამას, სამაგიეროდ მაგ ნაწილშიც ისე ვართ, რომ მე რაღაც ჩემ მეგობრებთან ერთად თუ ამას შეჯიბრი აქვს და ხშირად რაღაც ჩვენი დასვენების დღეებიც იყოფა. და მესამე. არ ვიცი, მესამე არ ვიცი. კარგი, ვფიქრობ მართლა. ამა რაში ახლა მეუბნები. იმიტომ მე ბევრ ამაში გავვართ, აი ხასიათის ნაწილში ძალიან. ძალიან. ხო, ანუ ჯერ პუნქტუალურობაზე ვიტყვი, რა ხდება? კი, ეგრეა. აბა, გავიდა თავის გამართლება. ეგრეა, ანუ ყოველს გონია რომ ყველაფერს მოვასწრებ. ამიტომ შეიძლება ეყოფა დროს სწრაფი როა მოკლედ ერთ დღეში ერთი ან ორი საქმის დაგეგმვა ძალიან მეცოტავება. ამიტომ თუ რაღაცები არ დაგეგმილი ჩვენი საცობის პირობებში მეცოტავება. კი, ამიტომ მოძავდივა სკუტერი. ხო და თუ ერთი ან ორი საქმე რაღაც დაგეგმილი და კიდე რაღაცა შეიძლება რა ჩავაკვეხო, მაგასაც ვაკეთებ რა და თუ აი ამ რგოლში მე რანუ დღეს ისე ვაწყობ რომ შეიძლება ერთი, რა ვიცი, ერთი 10 რაღაცა ეტეოდეს, როცა კვირაში ერთ საათს ხალხი რა. ამიტომ თუ ამ რგოლიდან და უმეტესად ეს ხდება, ვიღაც ამ რგოლში ისე არ ჩაჯდა, სიტყვა სადღაც მივედი 12 საათზე და მოვიდა
პირველს ვაკეთებ. Ho, anu e greu, anu ce mi-ir gol, ce mi-ir gol e bizustat, ma cat scobel, e bizustat, uite, s-a dram de mine, asta. Cum o clas verde, ai mai sorosul sa, ce s-a mi se cmiar ca steba. Ho, anu. Da, da, ce s-a sorosul. Ok, am și noi, da, o trisate. E mine, ce-a luat eu, da, nu, ok, e greu să camu, s-a văzut, am și dilas, pe ivele, cu algan, mi-i dilas, zustat. Pare mere, dhe ireva, o lasem tu așa, da, ara punctual, urba, ho, anu, ce mi-a țibiera. Mere, anu, ar și mi-i zliar, da, uite, ho, în mașirom, dar tu bis absolut, spada sua, spada sua, Ano, princip și egari, surasari, s-a înculat, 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 s-a Ar uitor es armom sonsra, es pei hitra, es mom sonsra, raga sa xana xaru gabraze baro, ce ni inițiativi te traga se bi gaa ke te șampiton. Po, zan confortul la doar uite, să câte să am colo, pe zan șau să am șau, să sunt la zan. Car de echla este tirtul și câte xam radat me am tirtul bistus. Am două dora perioada mi-a, imi tom rom. Როგორც პიროვნულ ისე რაღაცაი კარიერულ და რაღაც რისგან შედგება ხო საქმისგან შედგება და რაღაცა პიროვნული ზრდისგან ხო ნებისმიერი ურთიერთობა პირიქით რაღაცა ერთად ყოფნისას კიდე უფრო მიუხვდით ამდენად მაგრები ვართ კი არა აი რეალურად მართლა რამდენი რამე შეგვიძლია თურმე რომ და ძალიან იმას შეფოდით ბანოყიერებდით ასე ვთქვათ ერთმანეთს Ai ragat turaime, mkhonie, tweet shepase, basandak afshire buli, and ragat arm geroda, ragat ame gonaro, egri argamo, vidot, sul esari, roi, midida, midida, kida, zan, magragamo, kivata, egri saiesut, vin shepata. Talian Motivația asta este. Eita, mere, nu, nu, și în sută, pilo, martor, cargat ca mugdista, ocio, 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 ai sus, dragă, te-ai spuneți, ti smi mart, s-a și luat criticul, e bit foarte, mă grem, e gheț cu zârtis. Me, max, radaut, me, sad kveli. E imitoro, imitoro, ro, ara salome, alba sa capitolul și garbi, când e gheț. Ano, da, zarar, s-o te dat în voie, doar zalien, este arat, cum dacă te-ai scoate, liros, acar tu zalien, mi s-o ta leba. Ano, ne pat arabe boda, escoi ana, im potențial este sus, ce mi ca gadum sa hedidan, rat smem conda, ano, ca ți lebit im speroș, uite, uite, sa speroș și soar, sa cartul și arsi industria, arsi, usa, sa rafe, arsi, usa, da, Picrobdi, ro, nu, es, anu, ara, anu, scurcana, arme opa. Ha, pigeons. E, e. Da, magram, nu, salome, eu, is, is, gamos, arșevit soale, curcana, nu, eu, hotărât, mi-s-a rog, ce-mi cuvânt, zalem patriotivar, es, arnișina austro, arșevit solidi, mitoro, anu, is, sirce. Promete, gamu, gamu, tare, bistuis, indo, da, es, cu ala, pe, nu, plus, hamașta, be, bistuis. E, tunța, ho, es, ragat, moment, epși, acome, da, e, ghit, ragat, sa, și nu știu ce să vezi, e, ti, factori. Iar, am intrat, es, Ești dat moba, e că ți-i uli, ari o amis, tu ești dat și redac, s-o amis, ai haru a carvi, hot. N-am opa, mas. Ara, n-am opa, vreau să vii siros, prodit cu anași, ca să le vii met, trebuie să gauși lidi. Ano, aruise, șele, o să-i anulis, șele, bai să-i ercoas, mă gram, isras, capitone, disras max, ano, is comporti, o jaxi, rascoax, o, amasonis. Doar că de aia zona, mașinile mi le vrem, dimă că dați fotele basta, îi se movic CO2. Anu, sa persoane, o, vreo zime, anu, ar fi lebit, anu, vreo confortul, ce am tuit, da, îmi tot mai sfarte, se ierta. Argi, raze verta, nu sunt debit. Vera stros. Salien bebe. Aba, aba, da, uite. Salien bebe. Sota mai înspăm, Mihai. Ho, nu, erti, da, uite, scot, nu, ceas sunt lobaze, pala și întroși. Da, o să-i mai jos, mai înspăm, mi-e toro. Vizi ceas sunt lobaze, asta o pare. Ce mi? Ce mi? Da, e sus, mi-e cam sus, bă.
Zustat duci rachte buda culisepsi, da, anu pasadura drai buda culisepsi rachte buda, era ar maxos, ar seti corteli, acum martla ar xumurubra, ar seti corteli, romesas zurk sukan ragas peuri probleme de ragas sebi ar comda, anu igive ragas conflicti tunda certmani, scule bise conflicti ragas sebi, ro esese na conflicti, esese na unu sugamish gama kavaya xolme, ucan culisepsi anu Albat upro mașină se sagasara, rasma pusanahi, anu pozitiv, nakle bahnahi, vidre negativ. Da, vedem. Multe pola pericol să rogurța, rogurța, aris, upro. Esi si razgaus, pe o lor ședis, koga să se krogahe da se garin, ce pe ele sunt da ura haos, ce mai. Și și de bune oare. Are, cortul s-a îndacat și rebit, mi-a spus, anu, ce-mi tu și-a trăgat acest ritual. Mai am încolțit, ne-am tăiat într-un gând. Ritualuri am bau iară. Uem să te zmagă. Ufra, și se țiră, raga sa erti, cargi, răstu sau ca mă gătă. Arce hoară, are de iară. Ne-am încolțit, ne-am bis. Sai bile o ese, tu ca tarihi, magnișnot, tu-mi dat să-l alții. Am ne-ntelit. Am ne-ntelit. Tot cum Tot cum te zeli, ho, carg. E ca mi-am dat ca unda budișis mohtit, tot am zime dar tu, tot cât kit has emoțiuri, kit ha unda da, kit ha tocmai sat conda se rumem și arceva. Tu când m-a utier, tot am zale am zime tragedie ca uțu. Rari si stavari ramasca da gata ina test kevili. Scuze, ce să mă zic, pe urmă mi-e picria, imitoro, mi-e conaro, ver, ver și eu tulepti, mă cletam în smoreu asta, mi-tumet es, ragața tavidan, este tigora, ragaț ginda, arginda, es, am copt, scuze, ce să mă chmara, ce mi-e hasiatiro, este ragaț. Tamne și-au izdevna Ardamic, ea este ragața activă, tumța, a fost scăpat, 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 a Da, da, mi-uhtiro, da, bneuli, o, da, zusta, da, rico, da, ra, uproșe mi-mi subuchep, da, ansai tot ce mi-mi subuchep, da, tu ara rame. Da, met, este vigaviro, ahlusi, o, ratua, avida, ratua, avida, ai, ragața, o, ai, o, la zertuli, o, ai, dumilis, periode, vira, ai, siciume, ero, sahsi, var, tu, cumar, dolar, sta. Pervigeb, ce-ar trebui să rautrat? Ai rari, sat cum e la periarari. Da, i-am tros, ai isevum arte potilor, ratua ciuma, ai rame mit hras. Da, isak marisi o rame ze la paragita etc. ai nebismir temeze. Marta la gola pe tau idem etc. da, ai mogle talien didi. Ai scola pe ragața muci, arom, tliana, de stalgebi, tau is tau zegada et anada. Na, nu ragațebi, iseti cigorat, arestorat talag da mașin, da, eharagat maxhoven, sfat egro, vuhseneb, dar
მაგალითად ძანმალევე წავიდა შეჯიბრზე. Am ambitan, dar eu știu ce-am obsesat ca imitoro, mintota ca grite poti, tunca. Asta aveți gadar ce n-ai cu. Hom, sinem dule și ca icța, imitoro, nu am is tneli, am ocletra, am is cureba, roța, ragața, zmiram su. Kepan, șen, martla roța, raperia și ghizlia, dar uita să șen zgurete, te cred suda, dar e. Albat Ghirceuni ar head-out-e. Mașin es martebulat mire, misi și ghivzeț asla. Mașin, ara, mașin vutharilo, anu, es vimșele, tam azi, da, vutharilo, tati, mitoro, ajak, e harat, și el, bă, marta, opna, kite, upro. Ce mi se ce mi-a trăit? Jobiero marta, ui, o, ragat, perioti, ma gram, es mi condaro, rom, sutharil, arnez. Merele rom, vutharil. Meu, tu când rasit cu tânul, ei este asupra de esgari de bam situații. Nu este asupra. Cadar ce n-ai, od când ne utier tobiș. Tuli, să te cumeli, am toro, anu perioadi. Nu, arm subuc teva, cel vei gădi, arm subuc teva, is celul pe virat, ras aris, mi toro, să zâli an gramarda. Forma sitului subaralodra, anu cel va pro. Skill avianii xteba, anunac levat care sau care sunt schema vali. Magram nu arm sub xteba. Mașin mitumete susa este cu un tauze xteba. Dacă se susa de rătăcină biere, rărogor, rărogor, rariti. Real obisnuit cum agite. Ei rariti, rariti da balansul imitoro. Oela jersey mai însă picrobro. Ara nu este dacă se bie anu. Gândiți de băsă câte bra, armăm xtara, ajereb, să cu tărtar să albați, mi-tomat idan să albați adamia neșet tragedieps. Da, armăt gen armăcunda, rogurunda, bezalii am dus picrobdi, rogurunda mukseule cauvi, anu raunda mecna eșetiro. Am chamu care te cure bi, tăveți de dămițaze, camnat gurdit, anu sait sau de tra, nașchi marjun sair, anu camu sau sair turxedaudi. Da, bolos este ti, când ați văzut eleva mi-a spus că tar tăușiro, an, ce bit, am cum bit, anu, mesame versia care se ia, po, amitom tu ce bit, anu, vibzitro, rugurat ce bit arciunot, is prenis, is simagle, rugurat am scovre bis, asta zoli, sada soar, tra, amitoro, Vera persoanele subitra, vinda tu ar vinda, vera persoanele subitra. Tu cu ei cuartro, cu vera persoanele subitra. Amitom nu, bărbatul gelobdi, care parasa salvame ambos, cu el a fost colotis logica cu organ colot chartului. O, nu am știut cuvântul. Răsă se vom gelat. Zusta duit s-a dechla răsă ambos, răsă spicrob, dar răsă ambos de dar răsă spicrob de setuans arem scoada. Absolut răzustă de sodii, da, s-a cutat tratat, mă omim conda, zalea încă gzeli omii, o ezda, gerchede sulare, somn bana, nebismi era asta, mai în sua cauș, nebismi, arar se, o să rai mehtebă de șuns horebași, da, arua cauș rebde, am tragedia asta, hvela, nimuan și da, al holmeset nimuan se, groța, ce m gândam cu de blăzki, este răgat să iubi se mă, mereu cu tebi, rato modis, este răgat să iubi, doar că au și răsulares, absolut răgat. Urtul este periodi, o, aveți am periodi. Am ambidan, urtul este tu că am caro, standard, fanet, standard, nu, ai sari, ceni. Urtul este. O, mulțumim, bă, ești gabhtit, da, este tebmă, da, este tebmă, bici sau let. Eha, tavidan ertmaneti, tavidan ertmanetan, ჩვენ ოჯახებთან, ჩვენ შვილებთან. Არის რამე, რასაც თქვენი ურთიერთობა ვეღარ გაუძლებს? ეჭვებარება უკვე, იმიტომ რომ არ არსებობს ჩემი აზრით უფრო ღრმა დარტყმა ვიდრე ეს დარტყმა რა, იმიტომ რომ რაც არ უნდა აიღო, ნებისმიერი მსჯელობა დაიწყო, ყველაზე დიდი რა შეიძლება იყოს რა შვილის ტრაგედია, ანუ მაგაზე უფრო ღრმა dar tu am răsăcit, am tot aramgunia rămas conde super zala, rămâne cursând gata cu coiunos, anu colazem zime dar tu am evitat, mai este picrob, anu amis am chem trebuie să chem de când tkmaski guicis, chiar echla se vede zahitra, chem chem trebuie să anagat tragedia, simba să amas pe work pe sahel stresatski. Magram, nu, chemși, ramuhta, absolut, dacă ar gulima, raime sahe șiși. Mačor, sigur, șiși.
Ano, adamiani bsho qualaze metad magis goshini, ano ragatsebs ar vaketebt, ar vbedavt, imito ro, nu ragatsebis goshinia, ra da qualaze pro metad goshinia, sigdelis ai nebismier khmedebas ragats. Chem shemtkhovashi ukve es ara, sadas gatavdeba i gatavdeba, ano akamde davida ukve gonebashi. Quella perida, celeba, am anche de upro așcara a spus să vii srom, dro, da upro mena neba. Imitoro, s-a dezgatat de begatat, de celeba ne bismil drosicos. Ehla, hucuci, acuci, erdreși, nișon vara, axra, da, s-a iertat arma cu sa mișitan. Da, es, am azi da în cenim, telei, s-a gebuli. Amitom, radga ne și arma cu balansis, tulia, nu am amintit amirul, s-a. Mă ia miște, pratom arise să te zuri pasit cu un twistro. Mă ia miște, am astalian logicuri jasne, am să-mi pola pe sehat, cu un rat să ți s-au obrit absolut urat. Mă da ghețe, tai am musazreba și da, ok, absolut urat martali, hat, cu un scmedeba și da, trostam mi marteba și da, îmi pola pe ce robot cu un jasenit. Da, ce-i gadați în mocă, dar s-a surlis când mi-a zis, talian s-a interesat, talian cultur pe li, respondente, bihar, talian visiam, ne martor când am urtit obit. Da, mi-a dat roi să dai set pozitivuri, kithvit, da, vas rolo, rad că m-a unda. Ristvis hirschoreva. Salut! Sicoțhle, stuisram. Sicoțhle, aris, hvelaze dvirpasi, rad șeleba, ro, tage martos. Da, am să aris ceu, magram, talian nișnolovaniaro, talian nișnolovaniaro, ai, este raz, da, paso, armii oșlomera, asta e, ti se tim, mituvedești ce mgara, asta. Tota coachul, răgază câte, și pasă bebilor, răgază cu el aperi mai înc argat, îi crem arii momente, bărbatul să agari cneba, cu el aperi argat, tumtă mă mi gurs, tchoreba, își tiro gurita, își tiro gurita, își tiro gurita, aris an tavisi cu el aprit, da tavisi sudat opnebit, da nu, își tiro gurita mai înc, sfârșitul este nicușam. Să mă vreau la pară că te-ai hlada, e că te-ai hlada, mă teenagere, mi se pare că mă hlada, ești teenagere, mi se pune baro, am teni, mi se aud. Tam o ide bule, mi se aud, mi se aud, sam paros de tau și tau și mi-i marsta, ești cum am țara, rotei, da, firca, am ce mă gobrep să așcert, han depresia, o han șobleps verit, aneno, han să Cleze magari, rari, este ti magari, amaze roguși, bă, tu ne vne, nu, tu scle viari, nu, da. Ai magis, nu, misi, si, tu scle, se exi, hoaruli, e imdenat, ce-mi tu s-ați mișnă, o ani, hoaru, ubra od magii, tomatski, de ce-mi tu s-ar mi veți uplebaro, ragați, ai vita met, moda, agar me, mețoț, hoase, utcoat, da. Ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, რომ ესეთი შეყვარებული სიცოცხლეზე ადამიანი მართლა პირველად ვნახე, რომელიც ეს გამოთქვამდა, რომ რა კარგი რამე მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ ვარსებობ. Აი ეს. Და ეგ მაგის გაცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანია, მოკლედ ჩვენთვის და მაქსოც ეგეთი ყვავს მეორე. Colo de lupti, zahis, rak argio, jahim, haos, gami, martu. Anu martu, asta e din moge, zahat se vira. Rak argio, de tap, haos, argi, ma gumbe, mi hoaș ce mi o jahim. Sau țar pasuhi, ai iseti, iseti. Imediani pasuhi, o espevri adamiani, și espevri adamiani, cu gore, se hace, nu s-am tuharot, visat, e problema asta. Dacă ide vis teenager, bivin, talian, visat, ca tu. Ai ies merkeoba mati ragatse de hora magaria, da, tot ce le are, dar magaria, da, ar se bobe, da, beuri rami sa șoale bag, da, talem bermelut. Ristvis, hrist, hore. Horeba. Am beuri a ceamut, ale te place, am patara troși, beuri a sa tkuit. Espolaperi,
Ai ეს ნაწილებია, პატარ-პატარა ნაწილები, რისგანაც კოცისდება ეს ყველაფერი და რისაც საბოლოო ჯამში ღირს ხოლმე. Ანუ ის ისტორიები, ეს ქმედებები, თავგადასავლები, ზოგი ცუდი, ზოგი კარგი, ანუ ყველაფერი, ყველაფერი ერთად, ერთ ჯამში ძალიან ფერადია. Ეს რო ჩავხედოთ, რომ ეს ყველაფერითა ჩავყაროთ, ძალიან ფერადია. Აი ამ ფერადი Şau ferit sări, mă chiorul să te comandă am jamșii, am peradi, națiile care bistuiz, mă gândi riscul, vânu covali dre, ris, am nebismeri dre, mă vei să dătro, covali şimdegi dre, gătindes, mă gurme, nebismeri, am națiile care bistuiz, am chiorul bispatar, patar, as națiile care bistuiz riscul. Salian, săpse var martla gult felat geune, bitra. Mi-au xedavat imisaro, mi-au tăcut anesete comunicația. Ușor salom este anconia, albat tata didihnici inda. Marfai, iseti sasiamonuari da, iseti talian magari interviu. Camu guvida, ce mi-am urgule bizan, cu acopile bi, ikne bi an auzi de bati mi dore. Imdenat sa interesot. Axen italian beuri ram da, is probleme bi albat romeli tadam ian beurs. Aș asculta ucemeli. Sora de atrom, ai talian mișalovani mesaje bici am avut de atunci când mă gândeam că o sponsors Aversta, ASV, ce mi gata să mi-am spus de lobbyistul is, s-a stomor ochet, romel mă stucă în cașucat, este treda gama și egizliat, romanteul este scot. Ai sorit Rogorski, Parsalome, Arvici, Meluc, Șeliba, Drus, Dakar, Dakar, Chatualos, Magram, Ovelișem, Tvoisis, Didi Survili, Arisrom, Mesaciu, care gagike, tot ce da. Didi Madloba. Didi Madloba. Ce mă zirpaso, mă urăblebo, Didi Madloba, Tven, da, și dobi în camiscu, sorit, mă mă urăblebo. Madloba, Madloba, mă urăblebo.